უცნობია, ვინ გადაიღო ეს კადრები, თუმცა ცნობილია მომღერალი, ვინ მღერის ამ სიმღერას. სოსო მიქელაძე ნანუკა შოუში. ეს შემთხვევით აღმოჩნდა სოციალურ ქსელში კადრები, რომელიც ასახავს დღევანდელ სახლს. ნახეთ. დიახ. ძალიან საინტერესო იყო. თუმცა ცარიელია ქუჩები, არა? კი, სამწუხაროდ ცარიელია. ყველაზე მეტად რამაც ჩემს ყურადღება მიიქცია, არის ის, რომ რამდენიმე შენობა შეფუთულია, როგორც ხვდები, სასტუმრო აფხაზეთს აკეთებენ. Мы пикрово ეს უბრალოდ მცდელობებიან. რა თქმა უნდა. ეს უბრალოდ წარუმატებელი მცდელობებია ჩვენს გარეშე იმ ტოლულების დევნილების გარეშე, რომლებიც აქ არიან, სოხუმი ის არის, რაც უნდა იყოს. გეთახმებით, მე თან ამ ბოლო პერიოდში ფიქრობ სულ და რაღაცა ხშირად მაქვს ამ თემებზე საუბარი, რომ მაგალითად კარგია ის, რომ ქართულ მხარემ არაერთი პროექტი შეესთავაზა აფხაზეთში მცხოვრებ ქართველებს, მაგალითად მე ზუსტად ვიცი, რომ ცეგეპატიტი და სხვა ნებისმიერი პროექტი ისე როგორც ჩვენი სრულფასოვანი ქვეყნის მოქალაქეებისთვის, მათთვის არის ხელმისაწვდომი საყოველთაო დასყვევა და ჩვენ ამ დრომდე არ გვეძლება იმის საშუალება, რომ ელემენტალურად ეს ქალაქი ვნახოთ ახლოდან და ესე აი კადრებს რომ ხედავთ, ჩვენთვის ეს იმდენად მნიშვნელოვანია, რომ მე მაგალითად დღეს ვნახე ამ კადრებით. თქვენ შეგიძლიათ მაგალითად კომენტარებს გადახედოთ, ნამდვილად შეიძლება წრემლი წამოუვიდეს ადამიანს ის იმისეთი ამაჩუყებელი კომენტარები. კი, იმიტომ რომ იქ რაღაც ქალი წერდა, რომ ეს ჩემი ბავშვობა, მე აქ დავდიოდი მე, იმიტომ რომ წარმოიდგინე, რამდენი ტკივილი განუახლა ამ კადრებმა ადამიანებს, მაგრამ მონატრებაც დაიბაი რაღაცნაირი შეგრძნება არის, რომ იმედი ანც და იმის რომ კიდევ გვაქვს შანსი რომ ეს ყველაფერი დაბრუნდეს და უფრო სხვა ხარისხით. ხო, მე თან ფიქრობ რომ კიდევ გვაქვს შანსი რომ ისევ ერთად ვიყოთ. დიახ. ეს სიტყვა დაბრუნება აფხაზებს აშინებთ და ამიტომ მოდი ასე ნუ შევაშინებთ მათ, მე მომხრევა რომ ისინი არ შეშინდნენ ჩვენი. ხო, ზოგს მოსწონ ზოგს არ მოსწონ, მაგრამ ტერმინი ახალი ცხოვრება. ალბათ ახლიდან უნდა დავიწყოთ, ახლებურად დავაწყოთ ეს ყველაფერი. როგორ მოხვდა თქვენ სიმღერაზე ეს კადრები? სიმართლე გითხრათ, ეს ვიღაც მოყვარულის თვითნებური გადაწყვეტილება რაღაც ნაწილად ალბათ სიმღერასთან კავშირშიც არ არის, ჩემს დაუკითხავად გააკეთეს. მე ვფიქრობ, რა ამ კუთხით შეიძლება თვითონ რასაც განიცდი და ადამიანი და ის მე და შენ რაც ჩადებულია, ჩემ მე და ჩემი სოხუმი, აი ამასთან იყო კავშირში. შეგვიძლია თქვა. თქვენთვისაც სურპრიზი იყო ის, ისე როგორც დღეს ჩემთვის აღმოჩენილი სოხუმის კადრები? კი, მეორე ჩემი მეგობარი წერდა, რომ რა კავშირშია სოხუმთან. ალბათ იმ ადამიანებისთვის ის არის შენ, ის მიუწვდომელი შენ, რომელიც ალბათ როგორც სიმღერაში აუცილებლად ახდება. მე უნდა გთხოვო ამ სიმღერის პრემიერა და ზოგადად თან მოგიყვარი ამ სიმღერის სიმღერისთვის უფრო სწორად ეს სიმღერა შეასრულა ნანუკა შოუში, იმიტომ რომ რამდენი ნახვა აქვს? 7 მილიონს გავწდით უკვე. 7 მილიონს გაწდი 6 თვეში. 6 თვეში. იმ ქვეყანაში სადაც 4 მილიონამდე სულ ცხოვრობთ. კი, ძალიან ბევრი ემიგრანტი უყურებს ამ უსმენს. ანუ აღმოჩნდა რომ ჩვენ 7 მილიონი. მინიმუმ. კი, ბევრი ვარ და ის სულისკვეთება, მე ყოველთვის მაკვირებს ის რომ ამ სიმღერას პრაქტიკულად არ აქვს კრიტიკა. ეს მაკვირებს და სიამ. გასროცა შემოდება და შენი სული არ დამხვდება. არც შენი თვალები, არც შენი ხელებზე ფერება. და გამახსენდება იმ ბოლო თოვლის გოდება. ჯერ არ არსებული მიწის და ბალახის კვეთება. და გამახსენდება იმ შენი სიჩუმის სტილი. არ თქმული სიტყვების ყოფნა არ ყოფნის ტკივილი. სიმართლის სინათლის ტკბილი სიცოცხლის ბუნება. საფრი მონატრების არღვებში ლახი დინება. მე და შენ ერთი სული გული მზე. მე და შენ ერთი გრძნობა ფიქრისე. მე და შენ ერთი მარდო დალხი სხვა. მე და შენ შენ მიღიმი და შენი კურთხევა დამყვება. ელვა და მიულის ნაცნობი რითმა ამყვება. და თითქოს ახალი გმირობის სალამ ეძლევა. როდესაც შენ გოცნისევდა და დარდი მეცლება.
ჩემს ახთან სემას ზეცან ამთვარეც ადრება შენ რომ მეოვნე მერწი ქონდა ვედრება შენერთი მარდო დავღისვა მე და შენ მარადისობის გზა მე და შენერთი სული გულიმზე მე და შენერთი გზნობა ფიქრისე მე და შენერთი მარდო დავღისვა